Mesculi procesebi sa cartueloși, mucreba tuara, stichia cahets. Ertertii problemuri adgeli regiunși, civ gomboris kedia. Cavcasis garemus dațuti arasam tarobo organizațiebis xelis directoris muadgilis. Rezdo getieșulis ganmartevit am teritoriis canebi advilat șladia. Procesis gacti urebaski, hetris ucanonu gacehua uțops hels. Matmir chatarebul maculevam sacmaut arasaharbiolo suratia cena. Și posadara samtarobo sectoris ertobliwi mușaobis shedegat Telavshi, Ahmetashi, Sagarijosa da Gurjanshi, umzimesi mdgomareoba gamoikveta gansakutrebit civ gomborze. Ჩვენ ძირითადად შევისწავლეთ ცივ გომბორის მდინარეთა აუზები და კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ დაგვხვდა ძალიან მძიმე სიტუაცია, პირობითად თუ გავყოფთ ორ ნაწილად, რა მდგომარეობაშია სტიქიების ფორმირების ზონა, ანუ იქ სადაც წარმოიქმნება ეს სტიქიური პროცესები და მეორე ნაწილი არის უკვე რისკის ზონა, იქ სადაც ჩვენ ვხედავთ ამ სტიქიას, იმიტომ რომ ერთმანეთს ეჯახება. Ხება სტიქიის ქვეშ არსებული ასე ვთქვათ ყოფი მოსახლეობა, სოფლები, ეკონომიკური აქტივები და აი ეს საფრთხეები და აი აქ ვხედავთ უკვე ამ სტიქიას, თორე სინამდვილეში სტიქია არიბადება იქ სადაც ჩვენ მას ვხედავთ, ის უფრო ზევით მდინარეთა აუზის ზედაწელში იბადება. აი ეს აუზები არის ძალიან უკიდურესად დეგრადირებული კახეთში, ჯერ პირველ რიგში ბუნებრივად გეოდინამიკური პროცესების მიმართ ისედაც არ გრადია და ადვილად ემორჩილება ეროზიულ პროცესებს, რომც არ ჩავერიოთ აქ ყოველთვის იქნება სტიქიები, იმიტომ რომ ბუნებრივად ასეთი მთები გვაქვს და განსაკუთრებით ცივ გომბორი ამით გამოირჩევა. მაგალითად ჩვენ გამოვიკვლიეთ რამდენიმე მდინარის აუზი, ეს იყო ახმეტის, თელავის, გურჯანის მუნიციპალიტეტებში, იგივე კისისხევი, ხოდაშენისხევი, ორხევი, ასევე ბაკურციხე, ასევე მანავი, თოხლიაურისხევი. სტიქიის ფორმირება მიმდინარეობს სწორედ მდინარის ზემოწელში, დეგრადირებულ ტყეებში, გაუტყეურებულ ფართობებზე და სათიფსაძოვრებზე, სადაც ტყეებს უკვე დაკარგული აქვს ეს ნიადაგდაცვითი და წყალმარეგულირებელი ფუნქცია, და ეს გვარცოფული წყალმოვარდნების ძირითადი შემადგენელი არის ფერდობების ძირში ამ ნიადაგების გადარეცხვისა და ჩახრამვის შედეგად დაგროვილი საკმაოდ დიდი მასები, რომელიც მერე ხვდება მდინარეების და მათი შენაკადების კალაპოტში და წარმოქმნის აკუმულაციის ზონებს, ეძახიან სპეციალისტები. ეს არის ესეთი გამზადებული ინერტული მასალა, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება დაიძრას ჩვენი დასახლებული პუნქტები.